გამარჯობათ. მე ვარ ადვოკატი არჩილ გველაშვილი, მე ვარ იურიდიული ფირმა MKID-ის უფროსი პარტნიორი. მე დღეს მინდა გესაუბროთ ახალი კანონის რეაბილიტაციისა და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ. ეს კანონი ამოქმედდა 2021 წლის 1 აპრილს. კანონი არის საკმაოდ მოცულობითი და ჩემი მიზანია არა კანონის სრული პრეზენტაცია, რაც წარმოუდგენელია რამოდენიმე წუთში, არამედ იმ მნიშვნელოვან სიახლეებზე ყურადღების გამახვილება, რაც ახალმა კანონმა შემოიტანა. უპირველეს ყოვლისა, საკითხს დავიწყებ იმით, რომ ახალი კანონი განსაკუთრებულ პრიმატს ანიჭებს საწარმოს რეაბილიტაციის მნიშვნელობას. ნათქვამი, რომ გასაგები იყოს, აღნიშნავს შემდეგს. გადახდის უუნარობის სფეროსთან ვისაც შეხება ჰქონია, მან იცის, რომ საწარმო, რომელიც ვეღარ ასრულებს დამდგარ ვალდებულებებს, ითვლება გადახდის უუნარო საწარმოდ და ასეთ საწარმოს ევალება მიმართოს სასამართლოს, რომ გაიხსნას გადახდის უუნარობის საქმის წარმოება. გადახდის უუნარობის საქმის წარმოებას ორი რეჟიმი აქვს: რეაბილიტაციის რეჟიმი და გაკოტრების რეჟიმი. რეაბილიტაციის დროს ხდება გადახდის უუნარო საწარმოს გაჯანსაღება, რეაბილიტაცია, გადარჩენა და ამ გზით კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილება, ხოლო გაკოტრების რეჟიმში ხდება გადახდის უუნარო საწარმოს ქონების გაყიდვა და ამ გზით კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილება. მოქმედი კანონი ცალსახად უპირატესობას ანიჭებს რეაბილიტაციის რეჟიმით პირველი საწარმოს გაჯანსაღებას და მეორე ამ გზით კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ეს არის საქართველოში ამ სფეროში მოქმედი რიგით მეოთხე კანონი. თუ პირველ სამ კანონს გადავხედავთ, იქ აღმოვაჩენთ, რომ იმ კანონების სახელწოდებებში ფიგურირებს სიტყვა გაკოტრება ან გადახდის უუნარობა. მოცემული კანონი კი სახელწოდებაშივე, როცა გამოაქვს სიტყვა რეაბილიტაცია, აქცენტს აკეთებს საწარმოს გაჯანსაღების მიზანზე. კანონის პირველივე მუხლში აღნიშნავს კანონმდებელი, რომ კანონის მიზანი რეაბილიტაციის გზით საწარმოს გადარჩენა და კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილებაა. ამდენად, პირველი გამოხატული აქცენტი, სიახლე, რაც კანონში იკითხება, არის სახელმწიფოს დეკლარირებული მიზანი დაეხმაროს სირთულეში მყოფ საწარმოს, დაძლიოს სირთულე და მოხდეს მისი რეაბილიტაცია. ეს ერთი თავდაპირველად რაზეც ყურადღება მინდოდა გამემახვილებინა. მეორე სიახლე, რაც თვალშისაცემი არის კანონში შემოტანილი ცნება გადახდის უუნარობის პრაქტიკოსისა. გადახდის უუნარობის პრაქტიკოსი არის გარკვეული პროფესიული წრის წარმომადგენელი ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელსაც გააჩნია სათანადო გამოცდილება, კვალიფიკაცია, არის კეთილსინდისეერი, არის მიუკერძოებელი და მზად არის იმისათვის, რომ აღასრულოს კანონით განსაზღვრული გარკვეული ფუნქციები, რომელიც 4 სუბიექტისთვის, 4 თანამდებობის პირისთვის არის განსაზღვრული. ეს არის რეაბილიტაციის მმართველი, რეაბილიტაციის ზედამხედველი, გაკოტრების მმართველი და რეგულირებული შეთანხმების ზედამხედველი. ეს ის თანამდებობებია, ვისთვისაც გადახდის უუნარობის პრაქტიკოსი, რომელიც შეიძლება მხოლოდ გადახდის უუნარობის პრაქტიკოსმა განახორციელოს. მართალია კანონი არ განსაზღვრავს კონკრეტულად გადახდის უუნარობის პრაქტიკოსის პროფესიას, მაგრამ საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით ასეთი პროფესიის მქონე ადამიანები არიან იურისტები, ეკონომისტები, აუდიტორები და როცა იურიდიულ პირზე არის ლაპარაკი, სწორედ ამ პროფესიის ადამიანებისაგან დაკომპლექტებული იურიდიული პირი. გადახდის უუნარობის პრაქტიკოსთა ერთიან რეესტრს ადგენს აღსრულების ეროვნული ბიურო, ხოლო რეესტრის შედგენის წესი და რეესტრში გადახდის უუნარობის პრაქტიკოსთა ჩარიცხვის წესს განსაზღვრავს იუსტიციის სამინისტრო. შემდეგი სიახლე, რომელსაც მინდა ყურადღება გავამახვილო, არის რეაბილიტაციისას მოვალის მართვაში დატოვება. მოდით გავმარტოთ, თუ რას ნიშნავს ეს
რეაბილიტაციისას მოვალის მართვაში დატოვება. ზემოთ აღნიშნე, რომ გადახდის უუნარობის საქმეს ორი ფაზა აქვს: რეაბილიტაცია და დაკოტრება. და რეაბილიტაციის დროს ახალმა კანონმა შესაძლებლად მიიჩნია, რომ საწარმოს მართვა განხორციელდეს თავად მოვალე საწარმოს მიერ. წინა კანონის პირობებში, როდესაც რეაბილიტაციის რეჟიმი დაიწყებოდა, იქ ინიშნებოდა რეაბილიტაციის მმართველი, იქ უწყდებოდა უფლებამოსილება საწარმოს მართვაზე და ხელმძღვანელობაზე უფლებამოსილების მქონე პირებს, ანუ დირექტორებს და მთლიანად ეს ფუნქცია გადადიოდა გარეშე პირზე, რომელსაც ამჟამად გადახდის უუნარობის პრაქტიკუსი წარმოადგენს. ახალმა კანონმა კი შესაძლებლად მიიჩნია, რომ არ შეუწყდეს საწარმოს დირექტორებს და პარტნიორებს ეს უფლებამოსილება და მათ რეაბილიტაციის რეჟიმშიც განაგრძონ თავიანთი უფლებამოსილების განხორციელება. ამისათვის საჭირო არის ის, რომ განცხადებაში, რომლითაც მიემართება სასამართლოს რეაბილიტაციის რეჟიმის გახსნის თაობაზე, პირდაპირ იყოს მითითებული თხოვნა იმის შესახებ, რომ საწარმო დარჩეს მოვალის მართვაში და სასამართლო გაითვალისწინებს ამ თხოვნას და დატოვებს საწარმოს მოვალის მართვაში, თუ კი სასამართლო დარწმუნდება, რომ ამ ნაბიჯით კრედიტორთა ინტერესებს ზიანი არ მიადგება, ანუ მოვალის ხელმძღვანელობითი უფლებამოსილების მქონე პირთა კეთილსინდისიერების პრეზუმფცია თუ იარსებებს. ეს სასამართლოს შეხედულება არის. პრაქტიკამაც აჩვენა, რომ წარსულში აქამდე რეაბილიტაციის რეჟიმში ყოფნის დროს საწარმოს ფაქტობრივ მართვას მაინც ამ საწარმოს ხელმძღვანელები ახორციელებდნენ და ერთგვარად ახალი კანონით მოხდა ლეგალიზება იმ ჩრდილოვანი პრინციპისა, რაც აქამდე ისედაც სრულდებოდა და ეს უკვე საკანონმდებლო წესით დაინერგა. მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც სასამართლო საწარმოს მართვის უფლებამოსილებას უტოვებს მის ხელმძღვანელობით უფლებამოსილების მქონე პირებს, სავალდებულო წესით კანონი მოითხოვს დაინიშნოს რეაბილიტაციის ზედამხედველი. ვინ არის რეაბილიტაციის ზედამხედველი? ეს არის ის გადახდის უუნარობის პრაქტიკუსი, რომელიც ახორციელებს ზედამხედველობას იმაზე, რომ მართვაში დატოვებულმა მოვალემ თავისი უფლებამოსილება განახორციელოს კეთილსინდისიერად და კრედიტორთა ინტერესების შესაბამისად. და თუ კი რეაბილიტაციის ზედამხედველი დაასკვნის, რომ საწარმო მართვაში დატოვებული საწარმო ბოროტად იყენებს ამ უფლებამოსილებას, მას უფლება აქვს მიმართოს სასამართლოს, მოითხოვოს სასამართლოს მეშვეობით კრედიტორთა კრების ჩატარება და კრედიტორთა კრებაზე დააყენოს საკითხი იმის შესახებ, რომ ჩამოერთვას საწარმოს მართვის უფლებამოსილება მოვალეს და დაინიშნოს რეაბილიტაციის მმართველი. ასეთი არის ის სიახლე, რასაც კანონი რეაბილიტაციის რეჟიმში საწარმოს მოვალის მართვის დატოვებაში გულისხმობს. შემდეგი სიახლე, რომელზედაც მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის უზრუნველყოფილი კრედიტორის ახალი როლი. ვინ არის უზრუნველყოფილი კრედიტორი? ჩვენ ვიცით, რომ კრედიტორის ორი კატეგორია არსებობს: უზრუნველყოფილი და არაუზრუნველყოფილი. უზრუნველყოფილია ის კრედიტორი, რომლის მოთხოვნაც უზრუნველყოფილი არის იპოთეკით ან გირავნობით, ხოლო არაუზრუნველყოფილია ის კრედიტორი, ვისაც ეს მოთხოვნა არ გააჩნია. თავისთავად ცხადია, რომ უზრუნველყოფილ კრედიტორს გააჩნია ნივთთან სამართლებრივი კავშირი. იპოთეკა და გირავნობა სანივთო უფლება არის და თუ წარსულში გადახდის უუნარობის საქმის წარმოების დროს ხდებოდა ამ სანივთო უფლების გაუქმება, ამ შემთხვევაში კანონმა მიზნად დაისახა, რომ სანივთო უფლების შენარჩუნება მომხდარიყო. მოდით დავაკვირდეთ, როგორ და რა გზით ხდება ამ სანივთო უფლების შენარჩუნება ჯერ რეაბილიტაციის რეჟიმში, მერე გაკოტრების რეჟიმში. როდესაც რეაბილიტაციის რეჟიმი იხსნება და ისევე როგორც გაკოტრების რეჟიმი იხსნება, მთლიანად მოვალის მთელი ქონება ქმნის გადახდის უუნარობის მასას და
და ეს მასა ემსახურება იმ მიზანს, რომ შესრულდეს რეაბილიტაციის მიზანი ან გაკოტრების მიზანი. გადახდისუნარობის მასაში რასაკვირველია ექცევა უზრუნველყოფილი კრედიტორის უზრუნველყოფის ქვეშ მოქცეული ქონებაც. აქედან გამომდინარე ვნახოთ რა ბერკეტები აქვს დატოვებული უზრუნველყოფილ კრედიტორს, რომ მოითხოვოს ქონებიდან, გადახდისუნარობის მასიდან უზრუნველყოფილი ქონების გამოცალკევება და მისი რეალიზაცია იმ ხელშეკრულების შესაბამისად, რომელიც არსებობს უზრუნველყოფილ კრედიტორსა და მოვალე საწარმოს შორის. მას ასე გაიხსნა რეაბილიტაციის რეჟიმი, მოექცა მთელი ქონება მოვალის გადახდისუნარობის მასაში, აი ამ დროს უზრუნველყოფილი კრედიტორი უფლებამოსილია მიმართოს რეაბილიტაციის მმართველს ან რეაბილიტაციის ზედამხედველს, ეს იმ შემთხვევაში თუ საწარმო მოვალის მართვაშია დატოვებული და სთხოვოს მას ქონების გამოცალკევება, საუბარია უზრუნველყოფილი ქონების გამოცალკევება, მისი ხელშეკრულებით გათვალისწინებული წესით რეალიზაციის მიზნით. 10 დღის ვადაში რეაბილიტაციის მმართველი ან ზედამხედველი სწავლობს ამ განცხადებას და თუ ჩათვლის, რომ რეაბილიტაციის მიზნები განხორციელებადია მასიდან უზრუნველყოფილი ქონების გატანის შემთხვევაშიც, მაშინ რეაბილიტაციის მმართველი ან ზედამხედველი შედის ასეთი შუამდგომლობით სასამართლოში და სასამართლო უზრუნველყოფილ ქონებას გამოაცალკევებს გადახდისუნარობის მასიდან, ხოლო თუ რეაბილიტაციის მმართველი ან ზედამხედველი პირიქით ჩათვლის, რომ რეაბილიტაციის მიზნებისთვის უზრუნველყოფილი ქონების შენარჩუნებაა საჭირო, მაშინ ის უარსეუბნება რეაბილიტაციის მმართველს ამ თხოვნის დაკმაყოფილებაზე. მაგრამ აქ არ მთავრდება პროცედურა, ასეთ შემთხვევაში უზრუნველყოფილ კრედიტორს შეუძლია დამოუკიდებლად მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს იგივე. ამ შემთხვევაში სასამართლო აუცილებლად მოусმენს რეაბილიტაციის მმართველს ან ზედამხედველს და თუ ეს უკანასკნელი ვერ დაამტკიცებს იმას, რომ ქონების დანარჩუნება გადახდისუნარობის მასაში აუცილებელია რეაბილიტაციის მიზნებისათვის, მაშინ სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას და ამოიღებს ამ ქონებას. როგორც ვხედავთ, რეაბილიტაციის რეჟიმის საწყის ეტაპზე ქონების გამოცალკევების საკითხი წყდება რეაბილიტაციის მმართველის ან ზედამხედველისა და სასამართლოს ერთობლივი მონაწილეობით. იმ შემთხვევაში თუ კი უზრუნველყოფილი კრედიტორი რეაბილიტაციის რეჟიმის საწყის ეტაპზე ვერ მიაღწევს თავის მიზანს და ქონებას ვერ გამოაცალკევებს, მას კიდევ ეძლევა მეორე შანსი რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცების დროს. რეაბილიტაციის გეგმა არის რეაბილიტაციის რეჟიმის მთავარი დოკუმენტი, რომლითაც სრულდება რეაბილიტაციის რეჟიმი. გეგმამ უნდა განსაზღვროს, როდის, როგორ და რა პირობებში შეძლებს საწარმო რეაბილიტაციას და კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილებას. თუ რეაბილიტაციის გეგმა არ ითვალისწინებს უზრუნველყოფილი ქონების როლს საწარმოს რეაბილიტაციისას, ანუ თუ მნიშვნელობა არ აქვს რეაბილიტაციისათვის უზრუნველყოფილ ქონებას, მაშინ რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცება ხდება მხოლოდ არაუზრუნველყოფილი კრედიტორების მიერ და გეგმის დამტკიცებისთანავე მოხდება ამ ქონების გამოცალკევება, საუბარია უზრუნველყოფილ ქონებაზე და ამგვარად უზრუნველყოფილი კრედიტორი შეძლებს თავისი მოთხოვნის დაკმაყოფილებას უკვე უზრუნველყოფილი ქონებით. მაგრამ რა ხდება მაშინ, როდესაც რეაბილიტაციის გეგმა ითვალისწინებს რეაბილიტაციის მიღწევას, მიზნის მიღწევას ისეთი პირობებით, რომელიც ეწინააღმდეგება უზრუნველყოფილ კრედიტორსა და მოვალე საწარმოს შორის დადებულ იპოთეკის ხელშეკრულებას ან გირავნობის ხელშეკრულებას. აი ამ შემთხვევაში ასეთი გეგმის დამტკიცებას აუცილებლად ესაჭიროება როგორც არაუზრუნველყოფილ კრედიტორთა კრების თანხმობა, ასევე უზრუნველყოფილ კრედიტორთა კრების თანხმობა. უნდა ჩატარდეს ხმის უფლების მქონე უზრუნველყოფილ კრედიტორთა კრება, რომელიც გადაწყვეტილება უნარიანია თუ მასზე ესწრება ხმის უფლების მქონე უზრუნველყოფილ კრედიტორთა ნახევარზე მეტი, ხოლო გადაწყვეტილება მიიღება დამსწრეთა ხმების უბრალო უმრავლესობით. და აი თუ ასეთი კვორუმით
უზრუნველყოფილ კრედიტორთა კრება მხარს დაუჭერს იმას, რომ მოხდეს უზრუნველყოფილი ქონების გამოყენება რეაბილიტაციის მიზნებისათვის, მაშინ უზრუნველყოფილი ქონება დაექვემდებარება რეაბილიტაციის მიზნებს. ეხლა რომ შევხედოთ ჩვენ რეაბილიტაციისას როგორ ნარჩუნდება უზრუნველყოფილი კრედიტორის სანირთო უფლება, შეგვიძლია დასკვნის სახით ვთქვათ, რომ სანირთო უფლების შენარჩუნება შეფარდებითი უფლებაა და არა აბსოლუტური, რადგან როგორც პირველ სტადიაზე რეაბილიტაციის რეჟიმისა, ასევე მეორე სტადიაზე დარჩეს თუ არა უზრუნველყოფილი ქონება მასაში დამოკიდებულია სხვა პირთა ნებაზე. ეს იქნება რეაბილიტაციის მმართველი თუ ზედამხედველი, სასამართლო ან სხვა უზრუნველყოფილ კრედიტორთა ხმების უმრავლესობა. აი ასეთი ბედი აქვს უზრუნველყოფილი კრედიტორის მოთხოვნას რეაბილიტაციის რეჟიმის დროს. ეხლა ვნახოთ რა ხდება გაკოტრების რეჟიმისას. როგორც კი გაკოტრების რეჟიმი გაიხსნება, პირველი რიგის უზრუნველყოფილ კრედიტორს უფლება აქვს მიმართოს გაკოტრების მმართველს და მოსთხოვოს გადახდისუნარობის მასიდან უზრუნველყოფილი ქონების გამოცალკევება და მისი რეალიზება მოვალესა და უზრუნველყოფილ კრედიტორს შორის დადებული ხელშეკრულებით გათვალისწინებული გზით. და ამ შემთხვევაში გაკოტრების მმართველი ვალდებულია უზრუნველყოს მასიდან ქონების გამოცალკევება და უზრუნველყოფილი კრედიტორის მოთხოვნის დაკმაყოფილება. როგორც ხედავთ, გაკოტრების რეჟიმის დროს უზრუნველყოფილი კრედიტორის უფლება, რომ გამოცალკევდეს ქონება, არის აბსოლუტური უფლება, ანუ გაკოტრების რეჟიმისას მისი სანირთო უფლება არის სრულად დაცული, მაგრამ ეს ეხება პირველი რიგის უზრუნველყოფილ კრედიტორს. და აქვე იმასაც აღნიშნავ, რომ სწორედ ამ მიზეზის გამო, რომ გაკოტრების მმართველი ვალდებულია დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა, უზრუნველყოფილი კრედიტორი არ შედის იმ ბენეფიციართა რიგში, ვის შორისაც ნაწილდება გაკოტრების შედეგად მიღებული შემოსავლები. წინა კანონის დროს რიგი არსებობდა კრედიტორებისა, ვისაც უნდა გაენაწილებინათ გადახდისუნარობის მასიდან მიღებული შემოსავლები და ამ რიგში პირველი 3 რიგის შემდგომ მოდიოდა მეოთხე რიგში უზრუნველყოფილი კრედიტორი, რომლის მოთხოვნაც კმაყოფილდებოდა ჯერ და შემდგომ არაუზრუნველყოფილი კრედიტორები. ამჟამად მოქმედი კანონით უზრუნველყოფილი კრედიტორი საერთოდ ამოღებული არის კრედიტორთა რიგებიდან და მას გაკოტრების შემთხვევაში მასიდან არავითარი ქონება არ ერგება. მიზეზი სწორედ ის არის, რომ მას გააჩნია უფლება გამოაცალკევოს თავის ქონება გადახდისუნარობის მასიდან, მაგრამ აქვე იმის თქმაც აუცილებელია, რომ ეს უფლება გარანტირებულია მხოლოდ პირველი რიგის უზრუნველყოფილი კრედიტორისათვის. ისმის კითხვა, რა ხდება მაშინ თუ პირველი რიგის უზრუნველყოფილი კრედიტორი არ ითხოვს ამ ქონების გამოცალკევებას მასიდან. გაკოტრების მმართველს ასეთი უფლება მოსილება ცალკე არ გააჩნია საკუთარი ინიციატივით, რომ ეს გააკეთოს. ამ შემთხვევაში მოხდება ის, რომ ქონება გაიყიდება როგორც გადახდისუნარობის მასა და უზრუნველყოფილი კრედიტორი ვერ მიიღებს ვერაფერს. ეს ბუნებრივია, კანონის ხარვეზია და ალბათ უნდა გასწორდეს. ასევე კანონის ხარვეზად უნდა მივიჩნიოთ ის, რომ კანონი არაფერს ამბობს მეორე და მესამე რიგის უზრუნველყოფილი კრედიტორის უფლებაზე, რომ მოითხოვონ მასიდან ქონების გამოცალკევება, თუ ამას პირველი რიგის უზრუნველყოფილი კრედიტორი არ ითხოვს. თავისთავად ცხადია, შეიძლება ასეთი შემთხვევაც დადგეს პრაქტიკაში. ამიტომ მომავალში კანონს აუცილებლად მოუწევს ამ საკითხის დარეგულირება. აი ასეთი არის მოკლედ უზრუნველყოფილი კრედიტორის ახალი როლი ახალი კანონით. შემდეგი სიახლე, რომლის შესახებაც მინდა მოკლედ შევჩერდე, არის ის, რომ გაკოტრების მმართველს უფლება აქვს მოახდინოს გადახდისუნარობის მასაში შესული ქონების იმგვარი რეალიზაცია, რომელიც უფრო მეტი შემოსავლის მიღებას განაპირობებს. ადრე ეს წესი არ მუშაობდა, ადრე გადახდისუნარობის მასის ერთიანი კომპლექსის აუქციონზე გაყიდვის წესი იყო და ახლა კიდევ გაკოტრების მმართველს შეუძლია უარი თქვას ამ წესზე და ქონება მიყიდოს თუნდაც ერთ პირს თუ ჩათვლის, რომ
ეს გზა უფრო მეტ შემოსავალს უზრუნველყოფს, ანუ სახეზე გვაქვს გაკოტრების მმართველის უფლებამოსილების გაზრდა, რაც საყურადღებოა. შემდეგი საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცებისას შემოსავლების სამსახურის განსაკუთრებული შებოჭვა. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც მიმდინარეობს რეაბილიტაციის რეჟიმი და თუ კი სახელმწიფო არის ერთ-ერთი კრედიტორი და თუ ამ კრედიტორობის საფუძველი არის საგადასახადო ვალდებულებების შეუსრულებლობა, მაშინ კანონი ითვალისწინებს შემდეგ დანაწესს. კერძოდ, კანონი ავალებს შემოსავლების სამსახურს მხარი დაუჭიროს რეაბილიტაციის გეგმის დამტკიცებას, თუ გეგმა ითვალისწინებს ძირითადი საგადასახადო ვალდებულების 5 წლის განმავლობაში თანაბარზომიერი ოდენობით გადახდას. თავისთავად ასეთი დანაწესი კარგი სიახლეა, ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო საწარმოს რეაბილიტაციის მიზნებს მხარს უჭერს და რა თქმა უნდა ეს იმას არ ნიშნავს, რომ უშემოსავლების სამსახურს უფრო უარესი რეჟიმით არ აქვს უფლება რომ რეაბილიტაციის გეგმა დაამტკიცოს, მაგრამ ეს არის ის მინიმუმი, რომლის შეცვლის უფლება მას არ გააჩნია. დასასრულს მინდა კიდევ ერთ სიახლეს შევეხო, რომელსაც ქვია რეგულირებული შეთანხმება. ეს არის სიახლე საქართველოს კანონმდებლობისათვის, ეს არის ისეთი წესრიგი, როდესაც საწარმოს გადარჩენა და კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილება ხდება არა რეაბილიტაციის რეჟიმით, არამედ ცალკე ამ რეჟიმის მიღმა მოვალესა და კრედიტორებს შორის მიღწეული შეთანხმებით. და ამ დროს კრედიტორები როგორც წესი იღებენ არანაკლებ იმისა, იმ მოთხოვნებს იკმაყოფილებენ არანაკლებ იმისა, რასაც ისინი საწარმოს გაკოტრების შემთხვევაში მიიღებდნენ. ამ ინსტიტუტს სათავე გასული საუკუნის 80-იან წლებში ჯერ კიდევ გაერთიანებულ სამეფოში აქვს აღებული. დღესდღეობით ეს ინსტიტუტი გამოიყენება როგორც ანგლოსაქსონური სისტემის ქვეყნებში, ასევე კონტინენტური ევროპის სახელმწიფოებში და მოკლედ პროცედურა შემდეგნაირი არის. მოვალე, რომელიც თვლის, რომ უკვე მის მიმართ დამდგარია ან დგება გადახდის უუნარობის სიტუაცია, მას უფლება აქვს შეიმუშაოს გეგმა, ანგარიში, ასე ვთქვათ, რომლითაც ის ვარაუდობს, ფიქრობს, რომ დაფარავს კრედიტორთა ვალდებულებებს. ამ ანგარიშს ის გაუგზავნის გადახდის უუნარობის პრაქტიკოს. გადახდის უუნარობის პრაქტიკოსი შეისწავლის ამ გეგმას და თუ ჩათვლის, რომ პერსპექტიულია ამ გეგმის განხორციელება და მოვალეს სათანადო ფულადი რესურსები გააჩნია, მაშინ ის ადგენს დადებით დასკვნას და ეს დადებითი დასკვნა უკან ეგზავნება მოვალეს. მოვალე თავის ანგარიშს და გადახდის უუნარობის პრაქტიკოსის დასკვნას, რომელსაც ამ შემთხვევაში რეგულირებული შეთანხმების ზედამხედველი ქვია, უგზავნის სასამართლოს. სასამართლო ფორმალურად ამოწმებს ამ დოკუმენტების კანონთან შესაბამისობას და თუ შესაბამისობა დგინდება, გამოაქვს განჩინება, რომელი განჩინებითაც წესდება მორატორიუმი და იძულებითი აღსრულება ჩერდება მოვალის ქონების მიმართ. 2 თვის ვადაში ამ მორატორიუმის გახსნიდან ტარდება კრედიტორთა კრება და თუ კრედიტორთა ხმისუფლების მქონე კრედიტორთა 75% საუბარია არაუზრუნველყოფილ კრედიტორებზე მხარს დაუჭერს ამ გეგმის შესრულებას, ეს გეგმა დამტკიცებულად ითვლება. რაც შეეხება უზრუნველყოფილ კრედიტორს, იმისათვის რომ გეგმა დამტკიცდეს, აუცილებელია თითოეული უზრუნველყოფილი კრედიტორის თანხმობა, მაშინ თუ ეს გეგმა ითვალისწინებს იმ პირობების შეცვლას, რომელიც უზრუნველყოფილ კრედიტორსა და მოვალე საწარმოს შორის არსებობს. როგორც თქვი, ეს სიახლეა, მისი გამოცდილება საქართველოში არ არის, ვნახოთ თუ რამდენად გაამართლებს ჩვენს რეალობაში აი ეს მექანიზმი, რომელსაც ქვია რეგულირებული შეთანხმება მოვალესა და კრედიტორებს შორის.
მე ამით ჩემი დღევანდელი პრეზენტაცია დავასრულე. მე გავამახვილე ყურადღება ჩემი აზრით იმ მნიშვნელოვან სიახლეებზე, რომელიც კანონს აქვს. რა თქმა უნდა, კანონს უამრავი ნიუანსი გააჩნია და უბრალოდ შეუძლებელია 123 მუხლიანი კანონის ამ პრეზენტაციის ამ ფორმატში სრულად განხილვა ან თუნდაც ზედაპირულად. ამიტომ მადლობელი ვიქნები იმის, თუ კი ეს სიახლეები, რაც მე დავინახე, მსმენელისათვის გასაგები იქნება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.